Ana, განსხვავებით პირველი კვარტლისგან, როდესაც ერთი კონკრეტული გარიგების, კერძოდ ჯორჯენ უთონ პაუერის გაყიდვის გამო ინვესტიციების მოცულობა მნიშვნელოვნად იყო გაზრდილი, მეორე კვარტალში შეიძლება ითქვას, რომ ეს ეფექტი უკვე ამოიწურა. Კერძოდ წლიურად ინვესტიციები 9%-ით 352 მილიონ დოლარამდე გაიზარდა, საიდანაც თითქმის მესამედი 240 მილიონ დოლარზე მეტი სწორედ რეინვესტირებაზე მოდიოდა, რაც იმას ნიშნავს, რომ საქართველოში ახალი მსხვილი მოცულობის ინვესტიციები კვლავაც ნაკლებად შემოდის. Საინტერესო ცვლილებებია იმ საწარმოების მონეტოლში, სადაც მეორე კვარტალში ყველაზე მეტი ინვესტიცია ჩაიდო. Კერძო ტოპ 10 ინვესტორში ამჟამად აღარა ბორჯომი, რაც რა თქმა უნდა მის სანქცირებას და ბოლო პერიოდში კომპანიის გარშემო განვითარებულ მოვლენებს უკავშირდება. Სამაგიეროდ ჩამონეტოლში გაჩნდა ორი ახალი კომპანია, კერძოდ ჩინეთის სახელმწიფო სამშენებლო კომპანია და ტოიოტა კავკასია. Სხვა მხრივ კი ძირითადი ინვესტორები კვლავაც უცვლელი არიან. ძირითადად უცვლელია ტოპ ინვესტორი ქვეყნების ჩამონეტოლით და მათ შორის კვლავაც არიან დიდი ბრიტანეთი, ნიდერლანდები. Ერთ-ერთი სიახლე ამ მიმართულებით არის იაპონია, საიდანაც მეორე კვარტალში ქვეყანაში 42 მილიონი დოლარის ინვესტიცია შემოვიდა. ეკონომისტები ამბობენ, რომ არსებული მონაცემები და ინვესტიციების მოცულობა კვლავაც მიუთითებს იმაზე, რომ საქართველოში საინვესტიციო გარემოს კვლავაც არაერთი გამოწვევის წინაშე დგას, რაც ქვეყანას ახალი მსხვილი ინვესტორების მოზიდვაში ხელს უშლის. Ეს არის თავად ერთჯერადი ეფექტი და არ არის როგორც ჩანს თავად განგზობადი ხასიათი და ჩვენ ისევ დაახლოებით იმავე ნიშნულს დაუბრუნდით ეს კვარტალურ წელს, როგორც ჰქონდა ამ ნახტომამდე 2022 წლის პირველ კვარტალში, რაც კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს, რომ რაღაც სისტემურად სისტემური გაუმჯობესება რაღაც უცხოური ინვესტიციების მოზიდვის კუთხით არ არის. დადებითი კუთხით უნდა აღინიშნოს ალბათ, რომ საკმაოდ თანაბარია გადანაწილება ქვეყნებსა და სექტორებს შორის. არაფერი განსაკუთრებული ქვეყანაში არ ხდება, რომ გინოდეს, რომ აქ ინვესტიცია გააკეთო და ის რომ რატო არა გვაქვს ინვესტიცია, იმიტომ რომ არ ვართ ქვეყანა, რომელიც სიმძიმეა ინვესტიციებისთვის. არაფერი ამ მიმართულებით უკეთესობისკენ არ იცვლება და რაღაც აწარმოეს საქართველოს ორი პროგრამა და რაღაცა ვერ მოიზიდავს ქვეყანაში ინვესტიციებს. Რაც შეეხება ძირითად დარგებს, სადაც ყველაზე მეტი ინვესტიცია განხორციელდა, ამ მიმართულებით ყოველთვის ენერგეტიკა, უძრავი ქონება და საფინანსო სექტორი ლიდერობენ, თუმცა აღსანიშნავია, რომ მეორე კვარტალში საფინანსო სექტორში მნიშვნელოვნად დაახლოებით 100 მილიონი დოლარით 47 მილიონ დოლარამდე შემცირდა ინვესტიციების მოცულობა, რაც შესაძლოა მათ შორის ასევე სანქცირებულ VTB ბანკ ჯორჯიას უკავშირდებოდეს, რადგან როგორც ცნობილია, ბანკმა ადგილობრივ ბაზარზე სანქცირებისთანავე აქტივების დიდი ნაწილი გაყიდა. ასევე საგულისხმოა ის გარემოებას, რომ რუსეთის წინააღმდეგ დაწესებული სანქციების და ოკუპანტი ქვეყნიდან ათეულობით კომპანიის დატოვების შემდეგ საქართველოს მთავრობის მხრიდან მალევე სულ უფრო გააქტიურდა განცხადებები იმასთან დაკავშირებით, რომ არსებულ ვითარებაში საქართველოს შეძლებს დამატებით ინვესტიციების მოზიდვას და მეტიც არაერთი მიმართულებით რეგიონულ ჰაბად ქცევას. ბიზნეს სექტორი ამბობს, რომ ქვეყანას მართლაც აქვს ამის პოტენციალი, თუმცა ისევ და ისევ საქართველოში არსებული ფუნდამენტური პრობლემების გამო ამ პოტენციალის გამოყენება ჯეროვნად ვერ ხერხდება და მათი თქმით ამის ნათელი მაგალითია იგივე საქართველოში წლების განმავლობაში ინფრასტრუქტურის დარგში არსებული პრობლემები, რის გამოც ქვეყანა ამ პერიოდში გაზრდილ ტვირთ ნაკადს და მოთხოვნას შეიძლება ითქვას, რომ მომზადებელი შეხვდა. იმისათვის, რომ ქვეყანა იყოს საინვესტიციოდ მიმზიდველი, საჭიროა ძალიან ბევრი კრიტერიუმის დაკმაყოფილება. ხო, ერთი არის იურიდიული კრიტერიუმები, რამდენად გამართული საკანონმდებლო ბაზა გაქვს და ეს რატო ხდება, ხო, მხოლოდ ქაღალზე დაწერილი კანონისთვის ხო არ ხდება? ხდება, იმიტომ რომ განსაზღვრეთ, თუ რამდენად კარგად არის დაცული ინვესტიცია, რამდენად კარგად არის დაცული საკუთრება, რამდენად კარგად არის დაცული უფლებები იმ შემთხვევაში, თუ მისი დარღვევა ხდება. გვაქვს შემთხვევები, როდესაც რეგისტრირებული აქტივების, ვთქვათ,
კონტრაქტული გზით გადაფორმების ფაქტები არაერთი და ათობით. მეორე სასამართლო სისტემა, რომელიც მეორე ალბათ და პირველია, რაც ალბათ აუცილებლად გვჭირდება გლობალურად გადავიაზროთ, რა რეფორმას ვატარებთ? მნიშვნელოვანია სატრანსპორტო ლოჯისტიკური კუთხით იმ შესაძლებლობის გამოყენება, რაც გამოწვეული იქნა რეგიონში მიმდინარე პროცესებიდან გამომდინარე. რა თქმა უნდა, ეს ტვირთნაკადები, რომლებიც გაიზარდა ჩინეთიდან, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მათი დიდი ნაწილის გატარება მოხდეს. წინააღმდეგ შემთხვევაში ეს ტვირთები უკვე სხვა მიმართულებით წავა და ამ ტვირთს მომავალში ვეღარ შეძლებს ამ ტვირთის ათვისება საქართველო. ეს უნდა იყოს შეთანხმებულად, კოორდინირებულად დაორგანიზებული, რა თქმა უნდა, ყველა აქტორის მიერ. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, სახელმწიფო აქ იგულისხმება რკინიგზის, შესაბამისი სატარიფო პოლიტიკის კოორდინირებულად მუშაობა სხვა მეზობელ ქვეყნებთან, ასევე რა თქმა უნდა, სამწუხარო ამ ეტაპზე არ ქონდა ანაკლი სპორტი, თუნდაც პირველი ფაზა დასრულებული და სამუშაო მდგომარეობაში არ იყო, რაც გასდიდა დვიდრონას. ბუნებრივია, ძალიან მნიშვნელოვანია თავად რკინიგზის მოდერნიზაციის პროექტის დასრულება. მიღმა დასახელებული გამოწვევებისა და პრობლემებისა საქართველოს საინვესტიციო გარემოზე ასევე უარყოფითად მოქმედებს უკვე გაზრდილი გეოპოლიტიკური რისკებიც, რაც ბუნებრივია რუსეთის მიერ უკრაინაში დაწყებულმა ომმა შეიძლება ითქვას, რომ გაამწვა აღნიშნულ გამოწვევაზე მათ შორის საერთაშორისო სარეიტინგო სააგენტოებით საკუთარ ბოლო ანგარიშებში აქტიურად მიუთითებდნენ.